მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი ბადრიძე, რომდელის ფონდის უფროს მკვლევარი. დღეს მე შეგთავაზებ ჩემს აზრს ჩვენ რეგიონში განვითარებული ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ. მოგეხსენებათ, რომ 2020 წლის დასასრულს სამხრეთ კავკასიაში ძირეული ცვლილებები განხორციელდა. შეიძლება ითქვას, ვიხილეთ დასასრული ყარაბაღის ომის სულ მცირე მისი უკანასკნელი ფაზის, როდესაც ომის გზით შეიარაღებული ძალის გამოყენებით აზერბაიჯანმა კონტროლს ქვეშ დაიბრუნა თავისი ტერიტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი. უკანასკნელი ფაზა ამ კონფლიქტში განვითარდა ეგრეთ წოდებული 45 დღიანი ომის სახით, რომელიც დასრულდა 2020 წლის 9 ნოემბრის სამხრივი განცხადებით, რომელიც გავრცელდა მოსკოვის კონკრეტულად პრეზიდენტ პუტინის შუამავლობით და შედეგად მოიტანა, როგორც ვახსენე, აზერბაიჯანის საერთაშორისო აღიარებული ტერიტორიის ფარგლებში მნიშვნელოვანი ნაწილის დაბრუნება, რომელსაც მანამდე აკონტროლებდა სომხური შეიარაღებული ძალები. შეთანხმების ფარგლებში მხარეები შეთანხმდნენ, რომ ისინი განბლოკავდნენ სატრანსპორტო დერეფნებს, რომლებიც მნიშვნელოვანია როგორც აზერბაიჯანისთვის და ასევე სომხეთისთვის. აზერბაიჯანისთვის მთავარ მიზანს წარმოადგენდა სახმელეთო კავშირის დამყარება თავის ანკლავთან, ნახიჩევანის რეგიონთან. სომხეთს გაუჩნდა ინტერესი აზერბაიჯანის ტერიტორიის საშუალებით დაუკავშირდეს რუსეთის ფედერაციას, თავის მთავარ ეკონომიკურ და პოლიტიკურ პარტნიორს. მიმდინარე ახალი წელიც მისი პირველი მთავარი საერთაშორისო მოვლენა გახდა სამმხრივი შეხვედრა მოსკოვში, რომლის ფარგლებშიც მიღებულ იქნა ახალი სამმხრივი განცხადება სწორედ ამ სატრანსპორტო დერეფნების ჩამოყალიბების შესახებ. და უკვე ვიხილეთ, ეს შეხვედრა განხორციელდა 11 იანვარს და მუდმივად ვხედავთ სხვადასხვა ტიპის ანალიზს ექსპერტების, პოლიტიკური მიმოხილველების თუ პოლიტიკოსების მხრიდან ამ გადაწყვეტილების შედეგებზე, მათ შორის საქართველოსთვის. და მიმაჩნია, რომ გარკვეული განმარტება უნდა გაკეთდეს, რადგან ზოგიერთი ეს შეფასება არა მხოლოდ არარეალისტური, არამედ უკიდურესად გაზვიადებულიც მეჩვენება. პირველი და მთავარი, რაზეც შეთანხმდნენ მხარეები, ეს არის პრინციპში იგივე, რაც ნათქვამი იყო სრულიად პირდაპირ 9 ნოემბრის განცხადებაში. ანუ ეს განცხადება უკანასკნელი სიტყვასიტყვით იმეორებს, შეიძლება ცოტა მეტი დეტალით იმას, რაზეც მხარეები უკვე შეთანხმებული იყვნენ და ეს უნდა მიანიშნებდეს იმაზე, რომ გასული 2 თვის თითქმის განმავლობაში, როგორც ჩანს, რაიმე პრაქტიკული ნაბიჯები ამ გადაწყვეტილების განხორციელებისთვის არ გადადგმულა. ვივარაუდებ, რომ მიზეზი, რის გამოც ბატონმა პუტინმა დაიბარა მოსკოვში სომხეთის და აზერბაიჯანის ლიდერები, იყო სწორედ ის, რომ განსაკუთრებული პროგრესი არ მომხდარა. ეს ერთი. მეორე, თავად ამ შეთანხმებაში წერია, რომ მხარეები მხოლოდ ახლა შექმნიან სამუშაო ჯგუფებს, ეს სამუშაო ჯგუფები ჩამოაყალიბებენ ქვეჯგუფებს და ასე შემდეგ, რომლებიც თებერვლის განმავლობაში შეადგენენ განსახორციელებელი პროექტების ნუსხას, რომლებსაც მერე განიხილავენ სახელმწიფოს მეთაურები. და აქ იწყება, თქვარი, სპეკულაციები, სამ ყოველ შემთხვევაში, ზოგჯერ ჩემი აზრით, არც თუ ძალიან რეალისტური პროგნოზების მთელი ციკლი, როდესაც ზოგი ამტკიცებს, რომ საქართველოს სამუდამოდ კარგავს საერთაშორისო ფუნქციას, რომ მის ინტერესების საწინააღმდეგოდ იქმნება ახალი სატრანსპორტო დერეფნები და ასე შემდეგ. პირველი და მთავარი, დავიწყოთ იქიდან, რომ ის მონოპოლიური მდგომარეობა, რომელიც საქართველოს ჰქონდა აქამდე და მისი უნარი
დაეკავშირებინა კასპიის და შავი ზღვის რეგიონები, შესაძლოა გარკვეულ უპირატესობებს ანიჭებდა ჩვენს ქვეყანას, მაგრამ ეს უპირატესობა ჩვენ ძალიან ძვირად დაგვიჯდა. ეს უპირატესობა დაგვიჯდა იმის ფასად, რომ სამხრეთ კავკასიის რეგიონი მთელი ბოლო აი 3 ათლეულის განმავლობაში რეალურად არასტაბილურობის კონფლიქტის რეგიონად ითვლებოდა და ის პროექტები, რომლებიც განხორციელდა, ისიც სერიოზული მიღწევა, რადგან როგორც თქვი, რეგიონში კონფლიქტის არსებობა მუდმივად აფერხებდა ჩვენს მიმზიდველობას საერთაშორისო ინვესტიციებისთვის. და ვაღიაროთ, რომ მიუხედავად ბრწყინვალე თანამშრომლობისა, რომელიც არსებობდა საქართველოს და აზერბაიჯანის შორის მუდმივად, ჩვენ ბოლომდე არ გამოგვიყენებია ჩვენი პოტენციალი იმისათვის, რომ რეალურად შეგვექმნა მყარი ეკონომიკური და სატრანსპორტო ხიდი კასპიის და შავი ზღვის რეგიონებს შორის. ჩვენი შესაძლებლობების მხოლოდ მინიმუმი გვაქვს გამოყენებული, ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება უშუალოდ პროექტებს. დიახ, ამიერიდან თუ განხორციელდა გეგმა, აზერბაიჯანი შეძლებს სომხეთის ტერიტორიის გავლით დაუკავშირდეს როგორც ნახიჩევანის რეგიონს, ისე ტვირთების გარკვეული ნაწილი იმოძრავებს აზერბაიჯანიდან თურქეთისკენ და თუნდაც თურქეთიდან რუსეთის მიმართულებით. ამავე დერეფნით სარგებლობის ინტერესი გამოხატა სომხეთმა და დიახ, შესაძლოა სომხური ტვირთების გარკვეული ნაწილი აზერბაიჯანის ტერიტორიის გავლით ამიერიდან მოხვდეს რუსეთში. ამაში ნეგატიური რა შეიძლება იყოს ზუსტად ვერ გეტყვით, რადგან პირველ რიგში თუ კი რაიმე ემუქრება საქართველოს სტრატეგიულ როლს, ეს არის ის უმოქმედობა და ვიტყოდი უნიათობა, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოს თავად გამოავლინა იმით, რომ არა მარტო არ განავითარა არსებული ინფრასტრუქტურა, მაგალითისთვის საქართველოს რკინიგზის ეფექტურობა შემცირდა დიდი ხნით ადრე, სანამ რაიმე ალტერნატივაზე დაიწყებოდა ლაპარაკი. მაგალითისთვის საქართველოს რკინიგზის საერთაშორისო კონკურენტუნარიანობის რეიტინგი ისტორიულ მინიმუმზეა დაცემული. პირველად თავის ისტორიაში მე მგონი რკინიგზა გახდა წამგებიანი საწარმო, ათეულობით მილიონია ზარალი ბუნებრივი მონოპოლისტისა, რომლის მოგება მაგალითად 2011 წელს $100 მილიონ აჭარბებდა. ასე რომ თუ კი რაიმე რისკი არსებობს საქართველოს როლისა და ფუნქციისადმი, ეს არის არა ალტერნატიული კონკურენტი სატრანსპორტო დერეფნების გაჩენა, არამედ პრაქტიკულად საბოტაჟი, რომელიც ხორციელდებოდა ბოლო წლების განმავლობაში, როდესაც შენ არ აშენებ ანაკლიის სპორტს, უფრო მეტი ყველაფერს აკეთებ იმისათვის, რომ ეს არ განხორციელდეს, შენ საქართველოს ართმევ მომავალ სერიოზულ შესაძლებლობას და სწორედ იმ ფუნქციას, რომელზედაც დღეს ბევრი ღელავს. როდესაც შენ ასე ეპყრობი რკინიგზას და გავიხსენოთ, რომ როგორც აზერბაიჯანს, ისე სომხეთს შეიძლება ჰქონდეს სერიოზული პრეტენზიები ამ ორგანიზაციის მიმართ, რადგან ეს ჩვენი ბუნებრივი მონოპოლისტი თავის პოზიციას ხშირად ბოროტად იყენებდა, მისი ტარიფი იყო ის, რასაც საბოლოო ჯამში უნდათ თუ არ უნდათ მიიღებდნენ ჩვენი მეზობლები, ასე რომ იმის ნაცვლად, რომ ჩვენ გაგვეზარდა კონკურენტუნარიანობა, ჩვენ გაგვევითარებინა ჩვენი შესაძლებლობები, რათა საქართველოს დარჩენილიყო მიმზიდველად და აზერბაიჯანთან ერთად გაგვეზარდა ჩვენი ერთობლივი ფუნქცია, როგორც ხიდის და ცენტრალურ აზიასა და შავი ზღვის რეგიონს შორის დამაკავშირებელი რგოლისა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით განსაკუთრებით ბოლო წლებში, იმისათვის, რომ ჩვენს პარტნიორებს ეძიათ სხვა ალტერნატივები. იგივე შეეხება სომხეთს. სომხეთთან ერთად საქართველოს შეეძლო ეფიქრა სხვა მიმართულებებზე ერთგვარი დერეფნის შესაქმნელად. როდესაც ამისათვის პოლიტიკური ვითარება მომწიფდებოდა, დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, რომელიც არის შექმნილი ირანის გარშემო, გასაგებია, რომ ეს შესაძლებლობები შეზღუდული დარჩება. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად აი მომავალ პროექტებს, რომლებიც უნდა განხორციელდეს სომხეთის და აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, დიახ, რა თქმა უნდა, ეს მისცემს საშუალებას ორივე მხარეს საქართველოსგან დამოუკიდებლად განახორციელოს სატრანსპორტო გადაზიდვები,
შეძლებს თუ არა ორი ქვეყანა ახალი სტრატეგიული სატრანსპორტო არტერიის ჩამოყალიბებას, ჩემი აზრით, სანამ ორ ქვეყანას შორის გადაუწყვეტელია ფუნდამენტური პრობლემები და უნდა გვახსოვდეს, რომ 9 ნოემბრის შეთანხმება რეალურად წარმოადგენს მხოლოდ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას. განსხვავებით აზერბაიჯანისგან, სომხეთი არ თვლის, რომ კონფლიქტი აღმოფხვრილია, არ თვლის, რომ ყარაბაღის სტატუსი საბოლოოდ განსაზღვრულია. ყარაბაღში რჩება სომხური დე-ფაქტო მთავრობა, რჩება შეიარაღებული ძალები, ასე რომ ჩემი აზრით, რამდენადაც ეს სასურველი არ უნდა იყოს აზერბაიჯანისთვის, ნაადრევია და ცოტა გაზვიადებულია იმის თქმა, რომ პრობლემა საბოლოოდ არის მოგვარებული. პრობლემა მოგვარდება მას შემდეგ, რაც აზერბაიჯანი ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე და მეგობარი და სომხეთი ჩვენი უძველესი მეზობელი და მეგობარი ერთმანეთთან დაამყარებენ ახალ სტრატეგიულ გრძელვადიან შეთანხმებაზე დამყარებულ თანამშრომლობას, როდესაც ისინი აღიარებენ ერთმანეთის საზღვრებს და დადებენ ფუნდამენტური ყოვლის მომცველი დარეგულირების ხელშეკრულებას. თუ ამ ახალ ფორმატში საქართველო კიდევაც დაკარგავს გარკვეული ტვირთების ნაკადს, რომელიც აქამდე მის ტერიტორიაზე გადიოდა, დანაკარგი ვერც კი შეედრება იმ მოგებას, რომელსაც საქართველო და მთელი რეგიონი მიიღებს სტაბილურობით, რომელიც მიიღება კონფლიქტის აღმოფხვით. ასე რომ მე მოუწოდებდი ყველას, დიახ, ყურადღებით უნდა გავაგრძელოთ თვალის დევნება იმის მიმართ, თუ რა მოვლენები ვითარდება, როგორ განხორციელდება ეს პროექტები, მაგრამ გასაღები საქართველოს მიერ თავისი სტრატეგიული ადგილის და როლის შესანარჩუნებლად ისევ საქართველოშია, მის უნარშია, რომ განავითაროს თავისი შესაძლებლობები და სულ მცირე ეს ვერ მიიღწევა ისეთი მოქმედებებით თუ უმოქმედობით, რომელიც ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ვიხილეთ. სამწუხაროდ ეს უმოქმედება და უფრო მეტიც ჩემი შეფასებით საბოტაჟი საკუთარი თავისა გამომდინარეობდა წინასწარ განცხადებული სტრატეგიიდან, რომელიც მაგალითად ბატონმა ბიზინა ივანიშვილმა დაახასიათა როგორც ერთი პატარა სოფლის კონცეფცია, როდესაც მან ჩამოაყალიბა აზრი, რომ საქართველოს არ უნდა ჰქონოდა რეგიონული ფუნქციის, რაიმე რეგიონული როლის ამბიცია. ეს ნიშნავს საქართველოს მომავლის გარეშე დატოვებას. ასე რომ დასკვნისთვის მე ვიტყვი, საქართველოს მხოლოდ უნდა მიესალმოს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობებში ნებისმიერ პროგრესს, მათ შორის ეკონომიკური და სატრანსპორტო თანამშრომლობის გაღრმავებას და იზრუნოს საკუთარი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, საკუთარი საერთაშორისო როლის გაღრმავებაზე და ჯერ კიდევ არსებული პოტენციალის გამოყენებაზე. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად ენდობიან როგორც აზერბაიჯანი, ისე სომხეთი საქართველოს. ჯერჯერობით ბოლო წლების გამოცდილებიდან გამომდინარე, სწორედ საქართველო იყო, რომელიც თავად ქმნიდა წარმოქმნიდა კითხვის ნიშნებს საქართველოს სანდოობის თაობაზე. ეს უნდა შეიცვალოს და შეიცვალოს დაუყოვნებლივ. სხვა მხრივ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ წარმატება უნდა ვუსურვოთ ჩვენს მეზობლებს ერთმანეთთან ურთიერთობების დალაგებაში, რადგან საბოლოო ჯამში სტაბილური მშვიდობიანი სამხრეთ კავკასია იქნება საქართველოს კეთილდღეობის და სტაბილურობის გარანტია. მადლობთ ყურადღებისათვის.